მოგესალმებით, როგორც ნუბი და რა ხდება თუმე ბრაულში? რა ხდება დრაგო გამოსულა? მე კი ხელი გადავწყვიტე ამის ნახვა. დრაგო გამოვიდა 69 კიდია და თავიდან სწორად კონდენტ ყველაფერი დალაგებული. ახლა აურეის კიდე ნახეთ 12 დღე უგვიწერი აქეთ კუთხეში და რეალურად 12 დღეში კი არა, 7 დღეში გამოდის. ანუ ამ აქციიდან ყოველთვის 7 დღეში გამოდის ხოლმე და ამით ხა დაგვჭა გამოდის 6 დღეში უკვე, ანუ 6 რიცხვში გექნება უკვე დრაგო ჩაოლებრივ თამაში და ეხლა წინას არ ვისაც უნდა შეულიყიდოს. მაგ მე არ ვაპირებ ხიდოს იმ ნაკითხად დრაგოსი, იმიტომ რომ რავი, დიდათ ადრიას ვიყიდე ყველა ბრაულერზე დიდათ აღასა სიამონები არ დავჭი. გატესტო მინდა უბრალოდ თავი თუ გამოტესტინებს ეგეც არ ვიცი. ალბათ აქ უნდა ვეცადო გატესტო ას. დაბლო ბრაულო, ხო? ეგ არის, try. ნახოთ ერთი რა არის, რაც ნახე gameplay უცხო YouTube-ერებთან. რავი, თითქოს არაფრით გამორჩეული ბრაულერი არ ჩანს და ნახოთ ამდენად ეგრი იქნება და ამდენად ეგრი არ იქნება. ანუ რამდენ გაიძიეთ გამორჩეული რა, ანუ პრინციპში ეს კაი რაღაცა აქვს, ეს შორს 2400 აკლებს, ახლოდან თუ ესროლეთ უკვე 1400. ანუ ეს რაღაც კაი ფუნქცია არის. ზუსტად ვერ გავიგეს, რამდენად შორი უნდა იყოს რაღაცის თანძილი. კიდე ახას ურტყავს? აბა მაშინ ესე? ახას დაარტყავა ახა? საკმაოდ ჩორმანძილზე ურტყავს, ძალიან კაია. სუპერი აქვს ესეთი. მოკლედ რეალურად შემეძლით ამ ბრაულერის თავარი ძალა აი სუპერში არის, რომელიც ეს თავი ძალიან მაგარ სიჩქარეს აძლევს და ძალიან მაგარ დარტყმის ძალას. და ვადაგასდის, ეხა დავაკვირდი. ვადაგასდის როგორ ჩანს სიმცეცხლის გამოყენებაზე? აა ლიმიტირებულია ცეცხლი, ნახეთ. სიცხლის დაბალობა მაჩვენებს. აა მოიცა გააოს ეხლა. არა, მოვადა მაინც გავიდა. რაღაცა დროის მიხედვით არ როგორ ჩანს სუპერი? მე მეკონა სამუდამოდ ექნებოდა სანამ მოკავნდი და თურმე ლიმიტირებულია სუპერიც, რაც უკვე დიდათ აღარ მომწონს. მე მეკონა სულ ექნებოდა და ბევრი მაგარი ამ გამოვიდა და ნუ ერთ სრულ იმას აკეთებს, კიდე დადის და შავ მორჩა. მე სამაგეროდ კიდე შეავსო რა. ერთ სრულს თუ ჩავივილით, ჩაულებრი გვაქვს საშუალება რომ კიდე გამოვიყანოთ. და აჰა, სუპერიდან ისევ სუპერის გამოყენება შეგვიძლია და ალბათ გამოდისო უფრო გაგვიხანგრძლივდება რა. ო, ეგეც კაი ამბავია. შეგვიძლია შუა სუპერის მომენტშიც გადავიყვანო. მოიცა და სროლას თუ მივისებს ერთ ეგ მაინტერესებს, აბა. სუპერსო გადავიყვან. ეხა გამიქრება, ხო, წესი ძალიან დიდი ხანია უკვე დავბოდიალო. ო. კაი, რა მაინტერესებს? სუპერი გამოუშვი. ცეცხლი ბოლომდე ჩავაცალოთ. სუბოლომდე ჩავიყვანოთ. ეხა გზაში თუ გამოვიყენე? აჰა, ბოლომდე გავსებულს არა. როგორც ჩანს 50%-ს აუსვებს მე ცეცხლს. სერიოზული ამბავია. ცეცხლოვანი ქო ვნახოთ. წავიდა 5-5-ზე ბრაულბოლი არის გამოსული. ოპა, ორ კაცს გავარტყა. პინდაბი შევანელოთ, მოდი. ისე შევიპაროთ. ოპა, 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 ვიცოდი რომ მაქედა ვიღაცა იქ გამოვიდოდა, მაგრამ ეგრე და მაგ მომენტში ვიზავდა, ეგეც არ ვიცი. აუ, არის დაძაბული სიტუაციები. ოპა. დაია. ლიონი, ო, ლიონი გაქრა. თუ არ გაქრა. აა, არა, სოცი კლონი არის, ხო? ეთქი კლონს ამ კონდა საერთოდ თურმე კლონი არ არის. სამი კაცი შევანელეთ. ძალიან დიდი ამბავია. ო ლიონ. ოპ, მოიხსენსეთ. კაია. დრაგოთი გადავწყვიტე რომ პრაქტიკ მატჩი მეცადა და როგორც ჩანს პიდაპი შოუდაუნში შემოგვიშვა. და მაგაცა მაქსიდი არ არის? ეს ცოტა პირველი რანკით მატესტი ნე მერკატავები ეს ანუბობა არის. ისედაც პრაქტიკ მატჩია და პირველი ჰაუერის დრაგოს ნატესტინებს. სკინები როგთ ბოტებს მაევნური ამბავი. აუ ნახე რა ცუდია პირველ ჰაუერზე. მოკლედ ამ ბრაულერს თუ იყიდი ყველა ვარიანტში პიდაბი და მოქსული ნაკავდეს. თორე ისე ძალიან ცუდი ამბავია. აჰა, ეგე თქვენი დრაგო. ლილიზე და უშიც და თეგშეცდომა. ვინც არის ეს ლილი წინას ამ ქონდა ნაყიდი, მაგრამ ჰაუერები ამ ქონდა და რაღაცა ძალიან დაბალი ჰაუერი თამაშობდი თავიდან. რაც რაღაცა ზამოსაწენი იყო საბოლოო ჯამში. ამიტომაც საერთოდ რო ყიდულობ ეგრე ბრაულერს ჯობია რომ კონდის იმდენი ფავორი კოინიო პიდაპი და მაქს. იმიტომ რომ ეგრე უესრობა იქნება. აქ ნახოთ რა გამოგვივა ახლა ჩემი. არც არაფერი. აი შეიძლება რაღაცა გამოგვივა. ოჰო, აგრე გადავრჩი. მაგრე გადავრჩი საბოლოო. ოპო, იქით ბურთი მიაქვს. აია, თუ ცუდია, ცუდია. გაძვინა, ვერ გაძვინე. აჰ, ისიც ახტა. აი,
დაველოდოთ განვითარებულენ ის შინიო ოდი ახა ოჰო კატო რა პაციანცინა ეგრ პასი ყოფილიყო აი იქნებოდა მაგრამ აიც გავიტანი კუპაიც დაიძაბა ოო გამო თომასაპირებს ვაიმე გამოუვიდა აი აღარ გამოვიდა ბოლომდე აორია ბოლომდე არ გამოვიდა ასე კაი ნასროლი იყო მან მაგრამ რასულისო გვიწია ოპ კაი ოო ვაიც გრეისთან ხო არ გან მაგარი უიღბობაში გაიხვია გრეი ასე რომ უნდა სუპერი დავარქა ო ხსატო მომცა პასი იკი ოო სუპერ დუპერ გოლი წინ რო გამიგორა პასი პროფესიონალურად ოუ რამდენ მისია დავიდა სად ვიწრები რომ ვიწრები ოპ ახაცა შედეგი მოვიტანე ოკოს ყურადღება მაინც გადმოატანინე ოი ბაზი კარგამებშია ვაიმე ვინ გააშეშა რა თუნდა იმისას შემა დაი ჯერჯერობით სოდა თან მიდი საქმეები ეგ არის ძალიან კარგად მიდი საქმეები გქონდა რაღაცა სუპერი მექნება რა მოხდა დაუნდი ვარ სად ვა ვა აკა მინდოდა ოჰო ძლიერი დარტყმა მქონდა ოო კარგას მოხვდა კაია სპაიკი ვარ გადო საჩაძრინა სერიოზული გაძრინა ჩატენ ორა ცუდი რაღაცა ფაკეტა ოო სერიოზული დარტყმა ოპა ოპა ძალიან კაი ბურთისა დააღონ ბურთი მოვიდა რანუ ბურე უანა სპაიკი ამ მოქმედოთ ოუ პროფესიონალები წავიდე ბძო ხმები აქ არის კაი ხმები თავის ადგილზე ვა ეგრე მომკლავს არ მაქვს ну сад мивид მაგრამ კარგად გაწვრა ნიდა კე ძალიან ცუდად გვაქვს საქმეები სახ კალთაშჩე ვერა მაიკმა ყველაფერი აცილა ნა მოიგე ოპა ეხა რა აცილა კაია ემიკე რატო დამოქვს ეს გაჯეტი თითქოს ვიცოდი ამ გაჯეტის გამოყენებაი ყოველთვის ეგ პრობლემა მაქვს პაიკი ფოსო თამაშობა ეს გაჯეტი მიმაქვს საერთოდ და სულ მაგას ვამბობ რატო მიმაქვს თოდა როდის მოხდება ნიტა რომ აი არ წავიღებ ამ გაჯეტს და ყველაფერი კარგად რო იყოს რა ეგ ამბავი როდის აუ ხვალე ვისროლე სუპერი აროუშ აკა გამოთვლი გაჯეტს და მოიგებ რა რატო აი ეს გაჯეტი რა ხო ეგეთ ამბავში ვარ ეს გაჯეტი რატო დამოგს რატო აი ესეა ჯო ეხა სხვა დონეა გონია რომ რამე უნდა გამიკეთოს იმ გაჯეტს და ვერაფერს ვერ აკეთებ სასკისი ნაუნდე გვართ დავიდა ო მარცხი ვახ სადამდე გამოძრო ის კი არა შეიტანა ჩაჩუქა იმენ სადამდე წაიღო ბურთი ეგ ბურთი მანდ ვარ ყოფილიყო გადავარჩენი ბამს არები გადაჭენილი იქნებოდი. აი ამ გაჯეტის ძალა. აი გემოწეს ჩახუტები და ჩართობი და შარშირო ავტომატურ. აია. ის გო. ნოკაუტში შემოვარდით. რაუბოლი ვერ გავკეჩე. ოპ, სპაიკი იქნებს. ოი, ფინა. ვილის კონდენსი ვენო ვისურ გავარქვი ხო არ გადავ ფიქარ ავინ არა სად არიან ამა აი უდაცა რაღაცა მოხდა კაი ანუ ვიცი
გადავრჩი, არა ვერ გადავრჩი. შანსი გვაქვს. აიცი. სიცხლე უნდა შევისწროს. და შანსები იქნება. ოპა, გაუშ. კაია. კაიცი სულ მაგას აპირებასრი აღარ აღიგეჩქვს. სად იმალე? ბაკა. შიდიგა. ვაიცი. ნუ მარჯვენა კუთხეში. აუ, ახლოში შარში. აი, გეჯიტი როგორ უნდა გამოიყენო? ამრა სუპერი რატო გამაზა, შანსი არ იქნებოდა მაინც. ვერ მოასწრებდა გარტყმას. ძალიან მოინდომა რა ვიცი. ოპა. აუ, სპრაუტი. კარგად აუტრიალეთ. შევიდა მანიშნიდან. ოპ. აჰ, ცენტრში დახვრება საჭირო. რა ხდება? Spike sprout. Be spiky sit down. ჩემ გახსნას აქ აზრი? აა. ო, ბლომადვიო კუინ. ბლომადვიო ერთით. ვი მაგას ეჭიდავება. ოპ. ვერაფერი გადავ. ო, кайა. ჩემოთ. ეს ტიხელი როგორ უნდა მოიგო სპაიკი? ეს არის შანსი რომ გავიმარჯვო. ეკარის. პიპე. ჩემი კი პიპე რა როგორ უნდა მოხსნათ? როგორ უნდა მოხსნათ პიპე? მე რე მაქსიმუმ გადმოხდეს და ეგა. ჩიგარი. გადახტომა არ გამოიყენა, მაქსიმალურად გაწელა გადახტომის თემა. წავიდა. ჰაიპერი ჩარჯული შეტევა. წინ. ბიბიბიბიბი ჩაგდე. სროკინ. ის ტიგა როგორ მოიგო? ჰეიჩი მოიგებ. ხო არის ჰეისტი, შეა. აუ, აფკა ყავს. არც ისე кай ჰეისტი გამოვლო. როგორც მინდა იყოს. წინ. სახეში მიდა. იმთა საფკა. აუ, кайია. აუ, ხი შევძვირით უბრალოდ. მე შევძრები ხო, ბრო. მოდი, დამიხმარე. ოი, მედგარა რა ხოცი. აუ, кай შევიცოთ. სროლისები. არა, კაჭიტი თუ შევძელი. აუ, ის ლარი ლოური თავისთავად დაფხმარებოდა. იქით გადაიგდო სუპერ რაღაც ეკნა, რა ვიცი, რა თუნდა მაგროინი. ჩი. ჩი, ჰაიპერ შარჯი. წავიდა. აქეთ დავაგდებ. შემიკე. ეგ არის, სერიოზული დარტყმა მივაყენით. ეგ არის, შევდივარ. შევდივარ. ოკი. რაღაც დარტყმა მივაყენე. ეს გო. ჩაკი მაგ დაიტანჯე, თელი წელია მაგას დილოს, იქი გადავიდეს. ვერათო ვერ შეძლო რა. ოკეი, ოკეი. დავრი შევინო ჩვენს როლები კარგად. ბა. კიდენ. ისე. აიო. აუ, რა кайა შორი დარო შემილია ეს როლი. Let's go. დაუ, ბრო. რეზული დარტყმები. 30 წამიც უნდა გავძლოთ უბრალოდ. იმიტომ რომ ესე დიდი დარტყმას ვერ მივაყენებ, უბრალოდ იმას მაინც არ დავარტყმევინოთ რა. ოპა, ედგარი დამრტყმელი, თავი დარტყმელი წამოვიდა. ჩადა აბა. ეგარი. ჯა. 5 წამი. შენ ძლიერ გადმოვიდა და პიტაპი გავაქრე. ეგ არის.
ხოუ თქვი სპაიკით მოგება მარტივია რა უნდათ ამას ლეგენდარი პიდაბი კაი რო სკვადებასთან გაიხსნენ ზოდ აქ ლეგენდარები უნდა დააგდოთ რომ მომიდეს ბრავსტარში რაღაცენ მოდი ამ დაუსო ტრანსპიქტობთ დრაგოზე მე კომენტარით შეხვდებით შემდეგ ვიდეოში ნახვამდის